მოგესალმებით ყველას საღამო მშვიდობის. პირდაპირ ეთერში ვართ. ეთერშია თაკო მელიქიშვილი და დღეს პარასკევია, ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. დღეს უკვე დავაანონსეთ ის, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ, საოცარი სტუმარი ყოს მოკლედ და მე ძალიან მიხარია ის, რომ დღეს ის გვესტუმრა, ეს სტუმრა არ დაიდარდოს და ჩვენს გადაცემას. ეზოთერიკოსი ანზო როდიშარია. მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს და ვუსურებ ძალიან ბევრ წარმატებას. დიდი მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დრო გამონახეთ, გვესტუმრეთ. ესე იგი, მას შემდეგ რაც დავაანონსეთ ის, რომ დღეს თქვენ იქნებოდით ჩვენი სტუმარი, ესე იგი, იგზავნება და იგზავნება მოკლე ტექსტური შეტყობინებები. მე აქვე სანამ ჩვენ დავიწყებთ საუბარს, მინდა მიუმართო ყველა იმ ადამიანს, ვინც გვიყურებს, ვინც ახლა გვისმენს, მიიღეთ მოკლე თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია, დასვით კითხვა შემდეგ საკითხებზე, ხო? ეს არის კარიერა, ფინანსები, პირადი ურთიერთობები და ჯანმრთელობა. პროგნოზი. კი, პროგნოზი. კითხვის დასმისთვის გაითვალისწინეთ, რომ აუცილებელია, ესე იგი, დაბადების სრული თარიღი, ხო, მასია? იმისთვის, რომ კითხვა დასვათ, ჩვენ დაგვჭირდება დაბადების თვე, რიცხვი, წელი და კონკრეტული კითხვა, რომ რას შეიძლება. და სახელი და გვარიც. სახელი და გვარი, თუ ამის საშუალება არის, ან მხოლოდ სახელი. როცა ადამიანი თავის დაბადების თარიღს წერს და კითხვას უთითებს, უფრო მარტივი იქნება. გავცეთ პასუხი. გასაგებია და აქვე შეგახსენებთ, ესე იგი, ჩვენი Viber ნომერი გახლავთ 5 9 6 96 7000. ასევე შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო, და ასევე შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2 27 47 47, და სანამ ამოვიკითხავთ უკვე გამოგზავნილ SMS-ებს და გავესაუბრებით ჩვენს რადიო მსმენელებს. თებერვალზე მინდა ვისაუბროთ, იმიტომ მე ვიცი, რომ ნუ ჯერ დადგა უკვე ახალი წელი, ხო, მასია, თებერვლიდან, ანუ შემობრძანდა ვეფხვის წელიწადი. თებერვალზე და იმ ორ ძალიან საინტერესო რიცხვზე, ეს არის 21 და 25. ყოველთვის აქვს თავისი მისტიური დატვირთვა, მისტიური მნიშვნელობა და განსაკუთრებით თებერვალს, იმიტომ რომ იწყება სამყაროს გაღვიძება, ენერგიის სისავსე შემოდის და ჩვენი წინაპრები აი ამ დღეს აღნიშნავდნენ განსაკუთრებით, იმიტომ რომ ითვლებოდა, რომ მოდიოდა ის სამყაროს გაცოცხლების ენერგია, რომელიც ესე გვახარებს ყველას. თუ აი ამ პერიოდის მანძილს 21-დან 25-მდე იქნება ჩაფიქრებული სურვილები, იქნება სწორად განსაზღვრული ჩვენი მიზნები, თუ რა გვჭირდება, რატომ გვჭირდება, რა გვსურს, რისკენ მიდის ჩვენი სული, და აი ამას, აი ამ სურვილებს შევაბავთ ხეს 21-ში ან 25-ში, ეს სურვილები აგვისრულდება. 21-ში და 25-ში, ესე იგი. 21-ში ან 25-ში. უნდა დავწეროთ ეს სურვილები, თუ როგორი სახით ხდება? ნახეთ, თუ თქვენ შეგიძლია წარმოიდგინოთ ხაცახოვნად ეს ყველაფერი გადმოსცეთ და აი ასე შეაბათ ხეს უფრო მარტივად, შეიძლება თუ ამის საშუალება არ აქვთ, იბნევით აზრები გებნევათ და ასე შემდეგ, აი ამ დროს შეიძლება ლენტაზე დაიწეროს კონკრეტული სურვილი და ამ შემთხვევაში თვაბავთ ხეს და ჩავიფიქრებთ სულს. ყველაზე მთავარი ძლიერი ენერგია აქვს განწყობას, რა უნდა ადამიანს, რომ ბუნების დედასთან, სამყაროს დედასთან მოვიდეს ჰარმონიულ ურთიერთქმედებაში და მან თავისი სიყვარულით ჩაიხუტოს და მისცეს ის, რაც მას სურს. აი ამიტომ ჩვენ თებერვალში ვთვლით იმ დღეს, როცა დედამიწა, ყველასთვის საყვარელი დედამიწა, რომელიც აჭმევს, რომელიც ზრდის, რომელიც აძლევს იმ სასიცოცხლო ჯანმრთელობის ენერგიას, აძლევს იმ საშუალებას, რომ ენერგია გამოიყენოს სათავისოდ. თუ შენ რამე გინდა კონკრეტულად, აიხტინო სურვილი. და ერთი მარტო, თუ შეიძლება რომ 21-ში თქვა და ერთი სურვილი ჩავიფიქრო და 25-ში მეორე სურვილი. არავინ არ შეგვსკუტა ჩვენ ამაში, ხო? აა, შეგვიძლია, ესე იგი, ბევრი სურვილები. ჩემი ერთი კოლეგა ამბობდა, რომ რა ის უფლებასაც მისცევ შენ თავს, შეგიძლია ყველაფერი ჩავიფიქრო. ადამიანები ზოგადად არაძლევენ საკუთარ თავს, ყველაფრის უფლებას. არაძლევენ უფლებას იყვნენ უგზოუკლოდ დაკარგული ბედნიერებაში, სიყვარულში არაძლევენ უფლებას იყვნენ თავის უფლებები. ჯანმრთელობა ეშინიათ, რომ არ იყვნენ ცუდად. ჩვენ თუ საკუთარ თავს მივცემთ იმის უფლებას, რომ ვიყოთ ბედნიერები, ვიყოთ ჯანმრთელები, თუ ვიქნებით აუცილებლად. აუცილებლად ვიქნებით. ეს არ არის უბრალოდ სიტყვა, ეს არ არის უბრალოდ მოწოდება.
ეს არის ის პრაქტიკა, რომელიც ჩემ ცხოვრებაში დღეს არსებობს და ჩემს ირგვლივ აი ეს ენერგია იქმნება. ხშირად ამბობენ ის ადამიანები, ვინც ისმენენ აი ამ სიტყვებს, რომ გადმოდის გარკვეული სითბოს ენერგია და გრძნობენ, როგორ განახლების პროცესი იწყება. აი ამიტომ თუ თქვენ გსურთ, რომ სამყარო თქვენ გისმინოთ, აგისრულოთ, მაშინ ელაპარაკეთ. მაშინ უთხარით. გულწრფელად გულით მოვითხოვოთ და აუცილებლად მოგვეცემა ესე იგი და აგვისრულდება. 21-დან 25-მდე ნებისმიერი საქმის დაწყება, ახალი ურთიერთობების წამოწყება, ძველის განახლება, შესაძლებელია იყოს აქტიური და აი ამ პერიოდში შეიძლება განსაკუთრებული სიმბოლური საჩუქრები გაუკეთოთ იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენ ასე ვაფასებთ. თუ თქვენი პარტნიორი საყვარელი ადამიანია, შეიძლება სხვავილები იყოს, ცოცხალიო ხო ქოთნის. ხო, არა მოკრეფილი. შეიძლება თქვენ შორის აი მე მიყვარს ქოთნის სხვავილები და არა მოკრეფილი. ეგ ნიშნავს იმას, რომ სამყარო სიცოცხლის ენერგიას აფასებთ. აჰა. და გიყვარს. შვენიერი. არადა მეუბნებია რატო, ისიც კარგი არისო, მაგრამ მე არ მიყვარს, ხო? და საერთოდ არც მომწონს, როცა მჩუქნიან. ყვავილებს. ყვავილებს. აი ქოთნის კი, მაგრამ აი ეს მოწყვეტილი ყვავილები არ მომწონს. ესე იგი, თქვენ სიცოცხლის ენერგიას უფრო აფასებთ და მოგწონთ აი ცოცხალი. აჰა. კეთილი, რაც არ მოკვდება და რომელსაც გაუფრთხილდები. სწორი აღნიშნაა სხვათა შორის და მე ვთვლი, რომ ეს უფრო სწორია. მე ცოცხალი ყვავილები უფრო მეყვარს, ვიდრე ესე ვთქვათ, მალე გამზადებული. აი მამაკაც რა უნდა ვაჩუქოთ? ნახეთ, კალამი, თუ თქვენ გინდათ, რომ თქვენი მამაკაცი იყოს წარმატებული კარიერული კუთხით, ფინანსური კუთხით, აი ამ შემთხვევაში უნდა ვაჩუქოთ მას კალამს. უი, რა იაფი დაჭდება. ისე ხო? ხო, გააჩნია ხე კალამს. კალამს გააჩნია. სტატუსობრივად, ხო? შესაბამისად, კალმის ჩუქებით ჩვენ ვამბობთ მას, რომ შენს ბეთს შენ თვითონ დაწერ და წარმატებას მიაღწევ. ანუ ქალბატონსაც შეგვიძლია ესე იგი ვაჩუქოთ კალამი. ქალბატონსაც შეგვიძლია. კარგის მომტანია ესე. ვაჩუქოთ გარდა ამისა, გასაღების სიმბოლო, შეიძლება ეს იყოს გასაღებები ისთვის გამზადებული ასხმა, რომელსაც თვითონაც გასაღების ფორმა აქვს, ან შეიძლება იყოს მზის სიმბოლო, სიმრგვალე, ბეჭედი და ასე შემდეგ. ანუ 21-დან 25-მდე თქვენთვის საყვარელ ადამიანებს გაუკეთეთ სიმბოლური საჩუქრები და უსურვეთ, რა უნდა მოელოდოთ მათ. შენიერი, აუცილებლად გავითვალისწინებთ და მოდით ან ნელ-ნელა ამოვიკითხოთ ხო SMS-ები, რომ რაღაცნაირად დავაკმაყოფილოთ მათი პასუხები ჩვენი მსმენელების. 5-9-6-96-7000 ჩვენი Viber ნომერია. მოგწერეთ ასევე Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და დაგვერეკეთ 2-27-57-57-ზე დაბადების სრული თარიღი, სახელი და გვარი და უფრო მარტივი იქნება ის, რომ თქვენს კითხვებს გაეცეს პასუხი და შეგიძლიათ ნუ თავის თავად დასვათ კითხვების შემდეგ საკითხებზე. ეს იქნება კარიერა, ფინანსები, პირადი ურთიერთობები, ჯამრთელობა და იმდენი SMS-ია, რომ საიდან დავიწყო არ ვიცი. ვნახოთ აბა. ელენე სარხანიძე 1968 წელი 23 აპრილი ჯამრთელობა 1968 წელი 23 აპრილი ჯამრთელობა ელენე სარხანიძე, ჯამრთელობა მაინტერესებს და გავყიდით თუ არა წელს მაინც მიწას მე და ჩემი მეუღლეო. გასაგებია, ნახეთ ელენე, თქვენი ენერგია არის პოზიტიური აი ამ წელიწად. გაძლევთ გარკულ საშუალებას, რომ განახლდეთ, მიაღწიოთ დასახულ მიზნებს და სამყარო გაძლევთ იმ დადებით ენერგიას, რომ ყველაფერი მოიყვანოთ წესრიგში. ჯანმრთელობის პრობლემები ჩვენ დაბადების თარიღში გვიფიქსირდება. ეს არის საყდენ, მამოძრავებელი სისტემის პრობლემები, შეიძლება კუჭის მომნელებელი სისტემები და ზოგადად გადამუშავებელი სისტემა და აქედან გამომდინარე თქვენზე ვამპირობენ. თქვენი საცოცხლო ენერგია არის მიტაცებული იმ სტრესის, შიშის გარემოთი, რაც თქვენს ირგვლივ შეიქმნა ფონად. ამიტომაც წელს თუ რამე მიზანი გაქვთ,
რომ უნდა მიაღწიოთ, აუცილებლად მიაღწევთ აპრილისთვის და მაისისთვის ვერიდოთ, დანარჩენი თვეები იქნება მეტწილად წარმატებული. ხოლო მეექვსე და მეშვიდე თვის უკვე წარმატებულად შეგიძლიათ გაყიდოთ ასევე ის რისი გაყიდოთ ისე ძალიან გაიყიდება. კი ბატონო. კარგით გავაგრძელოთ, ჩემო კარგო ანზორ, მე დავიბადე 1964 წელს 30.03-ში. ძალიან უიღბლო ვარ, ერთხელ ნათელ მხილველმა მითხრა, კანის სუნი გაქვს ისეთი იზიდავ უბედურებასო და თუ მართალია როგორ შეიძლება ამისგან გავთავისუფლდეო. შეგეძლოთ რა საინტერესო თემა. კანის სუნი სხვათაშორის ბევრს მეტყველებს ჯანმრთელობის პრობლემებზე, ადამიანის ენერგიაზე, მის განწყობაზე, ფიქრებზე და ასე შემდეგ. და ეს ძალიან საინტერესო თემაა, რომელიც უფრო სიღრმისეულად შეგვიძლია ასე ვთქვათ ჩავეძიოთ. მაგრამ სახელი რა ერქვა? სახელი რა? 1964-30.03. კი. ნახეთ, ენერგეტიკაში ჩვენ აქ გვაქვს გარკვეული სირთულეები, რომელიც აი ამ ადამიანს ურთულებს, რომ წარმატებას მიაღწიოს, რომ ლალი ქვია. ხო, ლალის, რომ მიაღწიოს იმ მიზნებს, რაც მას სურს, დადოს ის შედეგები, როგორც მას უნდა, იმიტომ რომ ენერგია არის გაურებული. ძალიან ძლიერი ემოციური სამყარო გაქვთ. კარგი, სასიცოცხლო ძალებით ხართ წარმოდგენილი, ამიტომაც დამიჯერეთ თქვენი გული ის მფარველი ანგელოზები, რომელიც თქვენს უკან დგანან და გფარველობენ, მოგცემენ იმის შესაძლებლობას, რომ მიაღწიოთ ყველაფერს. უბრალოდ ენერგია ცოტათი დასაწევია. მამაკაცურ ენერგია ეფში გადავედით. რაც შეეხება ამ წლის პროგნოზს. წელიწადი გაქვთ ძალიან კარგი, გაქვთ ოქროს შუალედი, ბალანსი, თებერვალი შეთავაზოთ ეს თვე, ცოტათი მოერიდეთ, იმიტომ რომ შეიძლება განსაკუთრებული სირთულეები ურთიერთობებში, ჯანმრთელობის კუთხით და ასე შემდეგ. ხოლო აპრილის თვე და მაისის თვე თქვენთვის არის პოზიტიური. მაგიური ნეგატიური ზემოქმედება ესე ვერ შემოწმდება, გაქვთ თუ არ გაქვთ, მაგრამ არის გარკვეული სირთულეები დედის საგვარეულო მხრიდან და გადააფასეთ თქვენი ურთიერთობა დედის საგვარეულოს ხარეს, დედის სანათესაო, სწორად რო აღიქვან. გამარჯობათ ბატონო ანზორ, 15.09.1983 ლაშა ხარაძე, პირადი ცხოვრება, დაოჯახებაო. ხო, ესეც საინტერესო ამბავია, ანუ უნდა დაოჯახება, ხო? ალბათ. თუ დაოჯახებული ხართ, გწერთ რომ ვართ, იმიტომ რომ აქ ესე ვერ გამოვითვლით მაგას და თუ გინდათ შექმნა, დაწერეთ როგორ შექმნათ. თუ ასე ვთქვათ, გაინტერესებთ უკვე არსებულში, მაშინ მისი დაბადების თარიღიც უნდა დაწეროთ, რომ ჩვენ შევაფასოთ თქვენი ენერგია. იმედი მაქვს გაითვალისწინებს ჩვენი მსმენელი. დაბადებული ვარ 22 მაის 1974 წელს. ესე ვერ მოვასწრებთ ერთი წუთით. 9. ლაშას ვეუნებით შემდეგ საინტერესო ამბავს, რომ 3 წლის განმავლობაში მას შანსები ჰქონდა, რომ თავის ცხოვრება შეეცვალა რადიკალურად და კონკრეტული მიზნებს მიეღწია ურთიერთობების კუთხით. თუ 3 წლის განმავლობაში მას გარკვეული განცდები საკუთარი თავიდან არ აქვს გაშვებული, ხელს უშლის გარკვეული ემოციური მეხსიერება წინა პარტნიორულ ურთიერთობებში, ეს უნდა განთავისუფლოს. მას რაღაც ბლოკავს. საკუთარი თავი თან ვერ გამოიტანა ის ნალექი, რომელიც ძველმა ურთიერთობამ დაუტოვა. როგორც კი ამას ეს თქვა, დავამარცხებთ, პარტნიორული ჰარმონიული ურთიერთობები იქნება წელს, განსაკუთრებით მარტის შემდეგ მაისის თვემდე გაქვთ პოტენციალი, შესაძლებლობა იმისა, რომ აი ამ კუთხით გარკვეული ძვრები ქნათ, მაგრამ ენერგიაში გაქვთ მიჯაჭულობა, დეტალებზე კონცენტრირების უნარი, ამჩნევთ ისეთ რაღაცებს, რაც არ უნდა შეამჩნიოთ, ამიტომ დაფიქრდით. ესე იგი, თითოეულ დეტალს აქცევს ეს ადამიანი ყურადღებას, ხო, როგორც მე მივხვდი. იდეალურები არ არსებობენ, ხო? კი, გეთახმებით. გავაგრძელოთ, ხო? დაბადებული ვარ 22 მაის 1974 წელს, რაც მუშაობა დაიწყე, სულ ვალებში ვარ, რა შეიძლება გავაკეთო, რით უშველო ამ საქმესო. ბედის ხაზების გაურება გვაქვს ამ ადამიანთან, რა ქვია სახელი? სახელი მალხაზ ჯალაღონია.
მალხას. ნახეთ, კიდევ ერთი ამბავი, რომ გაგვიმარტივონ ჩვენ დათვლის პროცესი, უბრალოდ დაბადების თარიღის შემდეგ დაწერონ რამდენი წლის არის. გაითვალისწინეთ, ასე რომ მოგწერეთ თქვენი ასაკი და უფრო მარტივი იქნება. ხერხემალმა დაიწყო სიმხრვალე, ესე იგი უკვე ბევრი გვიყურებს. კი, საკმაოდ ბევრი ადამიანი გვიყურებს და ძალიან ბევრი ადამიანი გვწერს. არ ვიცი ხა რამდენად მოუასწრებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში და რამდენად დავაკმაყოფილებთ ყველა შეკითხვას, თუმცა შევეცდებით ყველანაირად. 5-6-96-7000 Viber ნომერი, Facebook გვერდზეც მოგწერეთ, რადიო არ დაიდარდო. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ანძორ ოდიშარია. ნახეთ, ბედისხაზების არეულობა აქვს მალხას და განსაკუთრებით უჭირს თავისი ენერგია სწორი მართულებით მიმართოს. უნდა ესეც გამოუვიდეს სხვა საქმეც და იირევა შინაგანად ემოციურად. თუ მალხას ისწავლით ყურადღების ერთ კონკრეტულ საქმეში მიმართვას, სწორად მიყვებით ამას, აუცილებლად გამოგივათ და თილისმის სახით აუცილებლად ხარისთვალი ვატაროთ, რომ ეს ენერგია დავამატოთ. ხარისთვალი? ხარისთვალი. იმიტომ რომ მას არ აქვს, მას აქვს ენერგია დეფიციტში, იწყებს, აქვს ძალა რომ დაიწყოს, მაგრამ არ აქვს ძალა რომ შეინარჩუნოს. და ბოლომდე მიიყვანოს საქმე, ხო? მეც მითხარით, რამე თუ შეიძლება სიყვარულთან მაქვს პრობლემები, მარტო ვარ მთელი ცხოვრება. ვარ 34 წლის 1987 21-03. 21-03. მარტოობის კოდი დაბადების თარიღში ჩვენ ამ ადამიანთან ნამდვილად არ გვხვდება. შეიძლება ეს უფრო შინაგანი აღქმა არის სამყაროსი მარტოობის და გიჭირთ ადგილიდან დაძრა, გიჭირთ გარკვეული გადაწყვეტილების მიღება, გიჭირთ ადამიანის მიღება თქვენ ცხოვრებაში და შემოშვება იმგვარად, როგორიც ის თავისთავად წარმოაჩენს და გინდათ რომ ყველაში ესეთი რაღაცები შეცვალოთ. ძალიან კარგია, მესმის თქვენი ხართ მიდრეკილი საუკეთესოსგან, მაგრამ ვატაროთ ნეფრიტი, აუცილებლად რომ ახალი შესაძლებლობები, შანსები შემოვიდეს ჩვენ ცხოვრებაში. მარტო არ იქნებით, გაქვთ იდეალური კოდი რომ პარტნიორულ ურთიერთობაში შეხვიდეთ. Ну, თან ახლა ასაკიც არ არის ისეთი 34 წლის ხარჯი და ყველაფერი წინ გაქვს. აა, იცით რა არის, ამ ადამიანს აქვს განცდილი ტრანვა დაახლოებით 5 წლის წინ, ალბათ და ეს პრობლემა ცუკნის პრობლემას. შემდეგ. გავაგრძელოთ, ესე იგი, დაბადების თარიღი არის 25 სექტემბერი 1986 წელი, 35 წლის ვარ, ინგა ხუნდაძე. ენერგეტიკა კითხვა? კითხვა არ არის. აა, პირადი შესახებ მაინტერესებს, რომ მანამდე მოუწერია. ნახეთ, მას აქვს ენერგეტიკაში ძალიან საინტერესო ამბავი, გაურება და მიუღებლობა. შინაგანი შიშები იმდენად ხელს უშლის, რომ კონკრეტული ამბავი გააცნობიეროს, აღიქვას და მიხვდეს რასთან აქვს საქმე, რომ ეს ართულებს მისი ენერგია ვიგრძენი ამ შემთხვევაში და საოცრად გაურებულია. ჩემო კარგო, მოდით რა გავაკეთოთ, იცი, ატარეთ მთის ბროლი, რომ ცნობიერება მოვიდეს ჰარმონიაში. ისე ყველა შეუძლია მთის ბროლი რომ ატაროს? არა, მთის ყველა მინერალს აქვს თავის დატვირთვას, სასიცოცხლო მიმართულება. როცა ჩვენ რაღაცის დეფიციტს ხედავთ დაბადების თარიღში, ვურჩევთ, რომ დაიკომპენსიროს, როგორც ვიტამინები გვჭირდება სისხლის ანალიზში თუ რამე ისეთი ჩვენება გვაქვს, აი ამ შემთხვევაშიც ვაძლევთ კონკრეტულ მიმართულებას. და ამბობენ რომ კონკრეტულად ადამიანისთვის უნდა შეირჩეს, იქიდან გამომდინარე რომ შეიძლება ეს მინერალი ცუდათაც კი აისახოს, ხო, ადამიანის ესეთი მინერალები რომელიც ბოროტად მოქმედებენ ადამიანის ცხოვრებაზე, ანუ შთანთქავენ ენერგიას. ჩვენ როცა დაბადების თარიღს უყურებთ, ვხედავთ რა მინერალი არის მისთვის ისეთი, რაც აი ამ კონკრეტულ ეტაპზე ცხოვრებისა ჭირდება. დავიბადე 1993 წლის 10 აგვისტოს 93 წელს 10 აგვისტოს 28 წლის ვარო. ნინო ხარაიშვილი, მაინტერესებს კარიერა წელს მაინც თუ გავალ სამსახურში და ფინანსური მხარე. თუ მექნება ასევე სახლიო წელს. ასე აინტერესებს ჩვენს ნინის. ნინი გვწერს.
ეკდება სახლი, ფინანსები, სამსახური. კი, ნახეთ, ნინი ხო? დიახ, ნინი. ნინი, გილოცავთ პირველ რიგში იმას, რომ დაგიმთავრდათ რთული, კარმული პერიოდი. წინა სამი წლის მანძილზე ეს ენერგია ძალიან თავს მოხული იყო თქვენზე და დამთავრდა. ეს წელიწადი თქვენთვის წარმატების ომტანია. ახალი სუნთქვა შეგვიძლია ღრმად ჩაისუნთქოთ ჰაერი, იმიტომ რომ სუნთქვა თქვენთვის ახლიდან იწყება. ზუსტად ეს პროგრამა ჩაერთვება მარტიდან და ამიტომაც გილოცავთ მარტის თვიდან თქვენ ცხოვრებაში სამწლიანი წარმატების პერიოდი იწყება და რაც რიში სურვილიც გაქვთ, შეგიძლიათ ყველაფერი შექმნათ და მიაღწიოთ. ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ აგრესია, ნეგატივი, ჩხუბი და ესეთი ურთიერთობები უნდა მოვიშოროთ. უნდა მოვიშოროთ, ნერვები არაფერზე არ აიშალოთ. წარმატებს გისურვებ ნინი. გამარჯობა. ქორწინება პრობლემური მაქვს რამელის პირაჩში? 08-02-85-37 წლის ქრისტინე. აინტერესებს მოკლედ დაალაგდება თუ არა მისი პრობლემები ოჯახში. იქიდან გამომდინარე, რომ ქორწინებაში პრობლემები აქვს ამ ადამიანს, როგორც მივხვდი, ესე იგი 08-02-1985-37 წლის ქრისტინე. ქრისტინე, ხო? ქრისტინე, მე ვფიქრობ, რომ თქვენ ამ კითხვაზე უკვე პასუხი იცით. ალბათ გაინტერესებთ გამოვა თუ არა ის, რაც უკვე არსებობს. აუცილებლად გამოვა და იქნება წარმატებული პარტნიორული ურთიერთობები წინ. წელს გაქვთ იდეალური ალბათობები, შესაძლებლობები, ალბათობა, რომ ჯერტობა გამოგივიდეთ. ემიგრანტი გწერს სანზორ, მოგესალმებით ფლორენციიდან, დაბადებული ვარ 23 აგვისტოს 1984 წელს, ვარ 37 წლის, მაინტერესებს კარიერის შესახებო. სახელი მარი. А, Арона Папуашвили, а ведь Марик. А, Марина Папуашвили. Китхва иго карьерадзе? А интересებს карьерის შესახებ, კი, Марина Папуашвили. Флоренцита. Эмигрантებს მოკითხვა ჩვენგან. მოკითხვა და გამძლეობა, ჯანმრთელობა მათ. А, ნახეთ როგორ არის ჩვენი სახელი არ ჩამიწერია? მარინა. ენერგეტიკულ მდგომარეობაში ხა შედის ცოტათი რთულ პერიოდში. ამიტომაც ყურადღება სწორად აკონცენტრიროს საფრთხეებზე რა კუთხით. წელს, აი ამ თვეს, ანუ თებერვალში თუ რამე პრობლემა არის მის ცხოვრებაში, სწორად უნდა გადაიჭრას და არ უნდა დაიხუჭოს თვალები, არ უნდა გადადოთ მომავალში, მაქსიმალურად სწრაფად აი ამ თვეს შექმნილი პრობლემები უნდა აღმოფხვრათ, რომ მას არ ქონდეს გაგრძელება. ეს უკავშირდება შეიძლება სამსახურს, შეიძლება უკავშირდება ქვეყანას, შეიძლება უკავშირდება აი იმ სივრცეს, სადაც მისი სტაბილურობაზე აგებს პასუხს. თუ აი ამ პრობლემას ეხა თებერვალ მარტის საწყისში მოაგვარებს, შემდეგში პრობლემები არ იქნება. თუმცა გირჩევთ, რომ სასიცოცხლო ენერგია თქვენი დავიცვათ, გავაძლიეროთ და ამისთვის რამე ისეთი სასიცოცხლო თილისმა ვატაროთ, რომელიც ამ ენერგიას შეინარჩუნებს კარგად. და რომელ თილისმას ურჩევთ? ნახეთ, აქ უფრო მინერალური ფორმა იმდენად მედიას თვალი იქნება მისთვის კარგესთი. მედიას თვალი უბრალოდ ეს თილისმა არ არის, ეს არის სიმბოლო, მოძებნოს და ნახავს რა არის ეს მედიას თვალი. კარგი, გავაგრძელოთ. სალამი თაკო, მაინტერესებს დაოჯახება 1987-28-04. ედვარდ მამი კონიანი. 27, ხო? 1987-28-04. ედვარდ მამი კონიანი. იქნებ ასაკიც მივაწეროთ, როცა გამოგვიგზავნით SMS, ასაკიც მიუთითოთ, რომ უფრო მარტივად მოხდეს კითხვაზე პასუხის გაცემა და დავაკონკრეტოთ ასევე
რა საკითხი გაინტერესებთ? და მას აინტერესებდა ურთიერთობები, როგორც მახსოვს. კი. ხო. აქ ჩვენ გვაქვს ბლოკირება, პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით განვითარება ამ სიტუაციების. ამიტომაც ალბათ თქვენთვის ეს ისტორია თქვენი ოჯახის ცნობილია, რა მოხდა, რა გადაიტანა და ეს ენერგია თუ არ მოშორდა ოჯახს, თუ არ მოხდა ამ ენერგიის გაწმენა, გაუჭირდება რომ პარტნიორულ ურთიერთობაში სიმშვიდე ნახოს სამწუხაროდ. და იცით ამით ეს გაწმენდა როგორ ხდება და რამდენი თაობა გადადის, მაგრამ როგორ კითხები დაგავსებთ ხოლმე, თან რაღაცა გუჩი ვემზადებოდი, ვითომ რაღაც გარკვეული კითხვები მე მავიწყდება, მე მახსენდება და აი მაინტერესებს რამდენი თაობა გადმოდის და რამდენად აისახება ჩვენს ცხოვრებაზე, აი ჩვენი წინაპრების ასე ვთქვათ არასწორი ცხოვრება, მათი ცოდვები, ხო ამბობენ რომ სამი თაობაო თუ შვიდი თაობაო, და მაინტერესებს რომ მოვიძიო მე. ნახეთ როგორი ამბავია, სხვადასხვა დაბადების თარიღის მიხედვით განისაზღვრება რომელ თაობაში არის აქტიური ეს ენერგია. ძირითადად 7 თაობაში არის დაახლოებით 127 ადამიანი, 157-ს თუ დამახსოვს, ადამიანი რომელიც მონაწილეობს პედისტერის შექმნაში, ხო? ძირითადად აკულმირდება ის პრობლემები, რომელიც მესამე, მეოთხე თაობაში იყო საგვარეულოში და იქ იყო ესე ვთქვათ აქტიური. ესე იგი მშობლები. ხო? აი იქ რაც იყო აქტიური, ძირითადად გადმოდის ხოლმე, მაგრამ ნახეთ მარტში იანვარში დაბადებულ ადამიანები, ძირითადად თავისი დაძმა, ირგვლივ ყოფა ადამიანებისგან, პარტნიორებისგან იღებენ აი ამ დაბინძურებას, საგვარეულო კარმას, მაგრამ ქალბატონების შემთხვევაში შეიძლება პარტნიორისგან გადმოვიდეს ეს ენერგია, ნეგატიური ენერგია. ეს კი იანვარში დაბადებულებმა სწორედ უნდა შევარჩიოთ პარტნიორი, რომ არ გადმოვიდეს ეს ყველაფერი. ასევე დაძმასთან ურთიერთობა თუ მოყავთ და ასე შემდეგ, ანუ მათმა მოქმედებებმა შეიძლება დააზარალონ კონკრეტულად თქვენ და გაზარალოთ, ხო? თებერვალში დაბადებული ადამიანები პირდაპირ ბებია და ბაბუაზე არიან პასუხის მგებლები, ანუ მათგან იღებენ მათ გამოცდილებას. მარტში დაბადებული ადამიანები დედის საგვარეულო მხრიდან, აპრილი მამა და დანარჩენი შემთხვევაში უკვე უფრო ღრმად და ღრმად ჩავდივართ საგვარეულოში. როცა ჩვენ დაბადების თარიღს ხედავთ, სად შეიძლება ეს პრობლემა არსებობდეს და რას ნიშნავს? ნახეთ, როგორც დნმ-ით გადმოდის სიკეთეები, ცხვირის ფორმა, სახის ფერი, თმის ფერი, ბიოლოგიური ჯანმრთელობის პრობლემები, ხო, გენეტიკური ჯანმრთელობის პრობლემები. აი ასევე გადმოდის ის მიუღწეველი ემოციური ამბები, რომელსაც წერტილი არ დაესვა, ხო? მაგალითად, ნათესაური დაპირისპირება, რომელსაც კონფლიქტური ურთიერთობა მოყვა და უჯახი გაიყო. ეს გადმოდის თქვენზე როგორც გამოსასწორებელი, რომ უკვე მოახერხოთ აი ამ ენერგიის მოწესრიგება ეხლა. პარტნიორული ურთიერთობების პრობლემები, თუ თქვენმა წინაპრებს აქვთ ეს დანაშაული, რომელიც ეხება ოჯახის კეთილ დღეობის შეზღუდვას, ან არის გადასახლებული, ან რელიგიური ამბები აქვს შეურაცხყოფილი, ხო? ეს ყველაფერი მოქმედებს და ჩვენ ამას დიაგნოსტირების დროს ხვდებით და ვიკვლევთ კონკრეტულად როგორ უნდა გამოსწორდეს. აი ესეთ ფორმატში, როცა ჩვენ დაბადების თარიღს ხედავთ, აი აქ რო აი ამ ადამიანს 28.00-ს, ხო, საგვარეულო მამის მხრიდან აქვს ძალიან ძლიერი პრობლემა, სავარაუდოდ მაგიური ზემოქმედება ოჯახზე, რომელიც მისცას უკვე ცნობილია, მაგრამ არ ვამბობთ ხოლმე ესე, რომ ძალიან არ ჩავეძიოთ, რომ იმიტომ რომ მაინც ეს არის პირველი დიაგნოსტიკა და ამას სიღრმისეული გამოკვლევა ჭირდება. და ისე დრო ჭირდება, თუ თქვათ ხვდებით, რომ არის კი ეს გადმოსული, ეს ცუდი ნეგატიური ძალები, რამდენად ხდება მალევე თქვათ ამ ყველაფრისგან გაწმენდა ის, რომ იგივე შენ შვილებზე აღარ გადავიდეს მსგავსი პრობლემა? ჭირდება 9 თვე საგვარეულო პრობლემის. 9 თვე, რამდენი ხანი ჭირდება, რომ ახალი სიცოცხლე მოევლინოს, იმდენი ხანი ჭირდება, რომ ახალი საგვარეულო დაიწყოს. აა, ზუსტად 9 თვე ესე იგი. მაგრამ არის პრობლემები, რომელიც მარტივად სწორდება. ადამიანს არ აქვს პრობლემა ყველაფერში. შეიძლება ჯანმრთელობა პრობლემატურია, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი კარგად არის. შეიძლება ფინანსები პრობლემა არის, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი, ანუ სადღაც არის კონკრეტულად პრობლემა. და როცა ჩვენ აქ ვიკვლევთ რა რესურსები გვაკლია, ვაბალანსებთ
ფონს ისე, რომ ყველაფერი იყოს ნორმაში. ადამიანი უნდა განვითარდეს, წინ წავიდეს, წინააღმდეგობები გადალახოს. კიდევ ესეთი იყო, რას ნიშნავს ნეგატიური და პოზიტიური პერიოდი. როცა ადამიანის ბედისწერით განსაზღვრული პრობლემები მოდის ცხოვრებაში, ეს ცუდი არ არის. ეს რაღაც გარკვეულ გამოცდილებას ცოდნას, განსაცდელიდან მიღებულ გამოცდილებას გვაძლევს. ხოლო როცა ჩვენი ბედის მიუხედავად, ენერგიის მიუხედავად, მოვლენები ვითარდება ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის პრობლემა. აი ამას აღვიქვათ ჩვენ ეზოტერიკოსები, ცუდად, რომ ეს ჩვენ ცხოვრებაში არ უნდა ყოფილიყო და მოხდა. პრობლემა, რაც არ უნდა მომხდარიყო, ის შენი არ არის. თუ სხვა შენზე ცუდად ზემოქმედებს, თუ შენ წინა რესურსებს იპარავს, საცოცხლო ძალებს კვარავს, ჯანმრთელობას, ფინანსებს, არა აქვს ნიშნო, პარტნიორს თუნდაც, ხო? ეს პრობლემაა, იმიტომ რომ შენ უნდა დაიცვა. მაგრამ თუ ბედისწერით არის განსაზღვრული ის, რომ შენ უნდა გყავდეს მაგალითად ორი პარტნიორული ურთიერთობა, ესე იგი ეს გჭირდება, რომ სამყარო სრულფასოვნება შეიძლება. და ბედისწერის შეცვლა ხდება? ბედისწერის შეცვლა შეიძლება, რა თქმა უნდა, შეიძლება, ოღონ რისთვის და რატომ. შეიძლება იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს ნაადრევი სიკვდილი გარდაცვალება აქვს, ხო, და რაღაცა მნიშვნელოვანი აქვს მოსასწრები. ბედისწერაში ეს ძალიან იშვიათად ერევიან ესტერიკოსები. ერევიან მხოლოდ იმაში, რომ ადამიანს ქონდეს იმის საშუალება, იმის რესურსი, რომ თავისი ბედისწერით იცოცხლოს, იცხოვროს, იარსებოს და იყოს ბედნიერი. ბედისწერა არასდროს არ არის ცუდი, არასდროს არ არის ნეგატიური, არის ბალანსირებული და სწორი. თუ ბედისწერით ცხოვრობ, თუ ადამიანს აქვს ნიჭი, რომ შედგეს და იყოს წარმატებული ფეხბურთელი, მაგრამ მშობელმა ატარა ფორტეპიანოზე, შესაბამისად ბედისწერაში ბოროტი ჩარევით ის არასრულდა, რაც მას ეკუთვნოდა. აი ეს პრობლემა, რომელიც მას არ მოასვენებს მთელი ცხოვრება, აი ამის გამოსწორება, რა თქმა უნდა, შეიძლება. შესაძლებელია. ჩვენ ამას აღმოვაჩენთ ხოლმე ძირითადად, თორემ ადამიანს, რაც ბედისწერით აქვს, იქ ცვლილება ძალიან რთულია, ძალიან რთულია. გასაგებია. მე აქვე ორიოდე სიტყვით მინდა ჩვენ წინა შეხვედრის დროს დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი, მაგრამ რატომღაც გადაგვავიწყდა ეზოთერიკული ცენტრი ასპიროზაზე მინდა ვისაუბროთ. ძალიან კარგი ესეთი სასაჩუქრე ყუთები იყო, სადაც სხვადასხვა ჯადოსნური რაღაცები იყო მოთავსებული და ზოგადად თქვენს ცენტრზე, აი რაღაც გარკვეულ კურსებზე, სადაც შეუძლია ადამიანს ყო მოვიდეს და რაღაცნაირად გათავისუფლდეს ამ ცუდი აურასგან, ისწავლოს სწორის ცხოვრება, როგორ მიუდგეს ცხოვრებას, რომ იგივე მიიღოს ის წარმატება, ის ფინანსები. აი თქვენს ცენტრზეც რომ ვისაუბროთ ორიოდე სიტყვი და რამოდენიმე SMS გამოიგზავნა, კიდევ ფინანსებთან დაკავშირებით აინტერესებს, თუ არის ისეთი ზოგადი მინერალი, რომელიც შეუძლია თქვა ყველა ზოდიაქოს წარმომადგენელმა იგივე იქონიოს თან საფულეში, ესეთი SMS მიიღო. არსებობს ესეთი მინერალები. პირველ რიგში ჩვენი ცენტრი უკვე არსებობს 7 წელია და ცოტათი მეტი, მაგრამ ესეთი ასპიროზას სახელით ბოლო წლებია. ჩვენ ცენტრში არის ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფი, რომელიც მუდმივად ზრუნავს იმაზე, რომ ჩვენ ძირგლი ადამიანები ვიყვნენ ბედნიერები, ქმნიან პროდუქტებს ჩემი იდეით და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გვაქვს წინ. აი ამ სასაჩუქრე ყუთებთან დაკავშირებით ჩვენ შევქმნით ახლა გამწმენდი ყუთი, რომ ადამიანმა თავის ნეგატიური ენერგიები, ემოციები თვითონ მოახერხოს სახლს. თვითონ გაწმინდოს, თუ კი ეს ექნება, ხო? გაინთავისუფლოს, ასევე შევქმნით ფინანსური კეთილდღეობის ყუთი, როცა ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ წერტილში ადამიანს შეუძლია ეს ყუთი მიიღოს, გააქტიუროს ფინანსური წარმატება და მას ექნება გარკვეული ფინანსური კეთილდღეობა ერთი წლის მანძილზე. Ну, იქ სხვადასხვა ამბებია. ჩვენ გვაქვს სასწავლო მიმართულებები, ვასწავლით ნუმეროლოგიას, ცნობიერების განვითარებას, საგვარეულო კურს ეხლა და ხვალ უკვე იწყება ცნობიერების განვითარების ხელოვნების კურსი, რომელსაც მე ვასწავლი და ეს არის უნიკალური კურსი. აქედან იწყება სამყაროს ხედვა, აქედან იწყება გაცნობიერება, თუ ვინ ვარ მე, რა მინდა მე. და როცა ამ კურსს ვიწყებდი დაახლოებით 7 წლის წინ ჩემი მოსწავლეებისთვის და მინდოდა რომ მათ ესწავლა, ზუსტად აი ამ კურსმა დღეს მოიყვანა ისინი ჩვენს ცენტრში და უკვე სრულფასოვანი ჩვენი წარმომადგენლები არიან, ნინა სუსლოვა და ვენგო ლომთაძე, რომელიც უკვე მუშაობენ
ძალიან ძლიერად აი ამ სპეციალობით. Да, რამდენი ხანი გრძელდება თვითონ კურსი, ანუ რამდენ ლექციას მოიცავს, ასე ვთქვა, თვეში? ნახეთ, 3 თვე ტარდებოდა ცნობიერების განვითარების ხელოვნება 3 წლის განმავლობაში. ეხლა გვაქვს 4-5 ლექცია. იმდენად პრაქტიკულ დონემდე დავიყვანეთ, გავაცნობიერეთ ზუსტი ამბები, რაც არის საჭირო ადამიანისთვის, რომ წყალი მოვაშორეთ, დავტოვეთ მხოლოდ საჭირო, მხოლოდ მნიშვნელოვანი, რომ დრო არ დავკარგოთ. Да, თითო ლექციის ხანგრძლივობა რამდენი? 2 საათი. 2 საათის განმავლობაში, ძირითადად 2 საათის განმავლობაში ადამიანი დედამიწაზე არ არის. ეგ ჩვენი საიდუმლო. Да, დაწუნებული ვარ. Именно, როცა აქ მოდიხარ, მაშინაც მე რაღაცა თითქოს აქ არ ვარ. მაგრამ აქ ვარ. ვაგძელებ ჩვენს გადაცემას და ამოვიკითხოთ SMS-ები. თქვენ და თქვენი მაყურებელი იქნებით ძალიან ბედნიერები. მე ამას ხერხემლით ვგრძნობ. კი, და მე დარწმუნებული ვარ, ბედნიერები ხო ვიქნებით და ვართ უკვე ჩვენ ბედნიერები, იმით რომ დღეს ანზო როდიშარია გვესტუმრა და ყოველ კვირას თითო საათი კიდე უფრო მეტად გავაბედნიერებთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ჩვენი უდარდელი ტალღის მეშვეობით მე ვერ მოვითმინე ხო მაინც რაღაცა. უკვე ანონსის სახით წარმოვადგინე ეს ყველაფერი. აა ლაშა გორჯელაძე გვწერს ანზო 1991 ასაკიც მიუთითოთ რა 1991-03-18 ლაშა გორჯელაძე უბრალოდ ზოგადი მაინტერესებსო ნახოთ. აქვე დიდი მადლობაო ბატონო ანზორ, ნამდვილად მიჭირს მიღება სიყვარულის და წლების წინ სტრესული პერიოდი მქონდა, აუცილებლად ვატარებ ნეფრიცო და დიდი მადლობაო. ეს ერთ-ერთი ჩვენი მსმენელია, რომელსაც უკვე გავეცით პასუხი. ლაშას ხო თუ კი? კი, ლაშა. ესე იგი ძალიან საინტერესო პერიოდი აქვს ახლა, როცა უნდა მოიყვანოს საკუთარი თავი წესრიგში, ჰარმონიაში, გაარკვიოს მისი მთავარი მიზნები, გეგმები, რა მიმართულებით უნდა წავიდეს და დაბალანსდეს, იმიტომ რომ შეაფასოს წლების მანძილზე მიღებული გამოცდილება, იპოვოს ცუდი და კარგი, ნახოს ვინ ექცევა ცუდად, ვინ კარგად, ვინ არის სასარგებლო, ვინ არის უსარგებლო, რა მოქმედებებია საჭირო მისთვის და დაიწყოს საკუთარი თავის მეტანოია, სრული ცვლილება. მეხუთე თვე აქვს რთული ლაშას, დანარჩენი პერიოდი პოზიტიური და განსაკუთრებულად კარგი აქვს სექტემბრის თვე. ასე რომ ლაშა სექტემბერი არის ყველაზე განსაკუთრებული, კარგად გამოიყენეთ ეს მომენტი. ინტუიცია და ენდეთ თქვენს ინტუიციას. ინტუიციური მოქნელობა აქვს იდეალური. ისე ინტუიცია ყველაზე მეტად რომელ ზოდიაქოს აქვს? იცით როგორ არის, რომ ამბობენ რომ კირჩხიბსაც ძალიან ძლიერი აქვს შეგრძნება, ეგრძნობს, ხომ ტყუპებსაც განსაკუთრებით, აი ეს ორი შეჭიდილი შინაგანად რომ მიდით ხოლმე აქვს. ინტუიცია ყველას აქვს, ყველა ადამიანს აქვს ინტუიცია, იმიტომ რომ ეს არის მისი უნარი, ადამიანები გრძნობენ და გრძნობითი აღქმით აღიქვამენ სამყაროს. მაგრამ არის შემდეგი რამ. ინტუიცია რომლის ენაც ესმის, ეს აქვს ცოტას. და შეიძლება ეს ისწავლება, ეს არ მოდის ბუნებრივად. შეგვიძლია ვისწავლოთ ესე. ეს არ მოდის ბუნებრივად, ეს აუცილებლად უნდა ვისწავლოთ. თუმცა ზოგს აქვს ბუნებრივად, არა? გამომუშავებულია, დააკვირდა, აღნიშნა, ეს ვიგრძენი ამას ნიშნავს, ანუ დააკვირდა და მე ძირითადად ციზმრებზე უფრო მაქვს ეგ მომენტი, რომ რაღაცას ყოველთვის ვუკავშირებ და ყოველთვის მიხდება თითქოს და რომ გეშინია კიდე ცხანდახარ ნაც გარკვეული ციზმრების. ნახეთ, ციზმრები ეს არ არის ინტუიცია, ციზმრები ეს არის წინასწარ მეტყველების უნარი, როცა შენი ფსიქოემოციური ფონიდან ამოდის ინფორმაცია და გილაგდება შენ თვალწინ და გაძლევს გარკვეულ სიუჟეტს, როგორ შეიძლება განვითარდეს მომავალი. ესე იგი, თქვენ გაქვთ ნიჭი იმისა, რომ განსაზღვროთ არსებული რეალობიდან რა შეიძლება განვითარდეს მაღალი შესაძლო ალბათობით.
და პროგნოზია. იცი, ამ ინტერესებს, აი, როცა გვინდა რომ რაღაცა ახდეს, ან უნდა მოუყვეთ სიზმარი თუ არ უნდა მოუყვეთ. იგივე ამბობე, როცა ცუც სიზმარს ნახულობ, რაღაცა მახსოვს ადრე, აი, ბებიოჩების თაობა ამბობდა, რომ წყალს უნდა გაატანო, დილას არავის არ უნდა გაესაუბრო, რომ ეს ცუდი სიზმარი წაიღოსო. და კარგი სიზმრის შემთხვევაში გამიგია, რომ ამბობენ, რომ არ უნდა თქვა, სანამ არ ახდება. მე ჩავატარე ექსპერიმენტები. მე ძალიან მიყვარს ექსპერიმენტები, კვლევა და ბევრი კვლევა მაქვს ცნობიერების დონესთან ადამიანის ხმები. პარტნიორულ ურთიერთობაზე 3 წელია ვმუშაობ და ძალიან საინტერესო დასკვნები გვაქვს, მე აუცილებლად გაგიზიარებთ. რაც შეეხება ვთქვათ თუ არ ვთქვათ, დავაკვირდი და შემიძლია 99% თქვა, რომ არ უნდა ვთქვა. არ უნდა. იმიტომ რომ ადამიანი რაც გამოაქვს, უზიარებს თავის უფლება. იცით რატო ხდება, რომ ადამიანი წარმატებას, ჯანმრთელობას ვერ იკავებს. თუ რაღაც სასიხარულო მოვლენა ხდება შენ ცხოვრებაში, რაღაცა კონკრეტულ ზელოდები და იწყებ ამის გაზიარებას, ესე იგი შენგან სხვას ნაწილს აძლევ იმისას, რაც შენ გეკუთვნის. როცა მოხდა, მერე გააზიარებ. სიზმარს რაც უკავშირდება, არც ცუდი, არც კარგი. და აქ მე ამოვიკითხე სიზმართან დაკავშირებით და მიცვალებულებზე, რომ თქვენ ესაუბრებით, თუ ქონიათ რაღაც მსგავსი მომენტი, ხო? ჩვენ მე მაქვს გამოცდილება სპირიტუალურიც, არა მარტო და ასე შემდეგ, მაგრამ იცით როგორ არის, ხო? შეგვიძლია კონკრეტული მომზადებით, ტექნოლოგიით, ტექნიკით და ეზოტერიკა არის ტექნიკა, ტექნოლოგია, თუ როგორ შეიძლება კონკრეტულ მიზანს მივახციოთ. ამიტომ გარდაცვლილებთანაც გვაქვს კავშირი, რომ თუ გჭირდება. თუ ძალიან საინტერესო. ეხლა არა. ეხლა არ გვინდა. ეხლა. არა, კი. მაგრამ ნახეთ რა არის, ამ ყველაფერს აქვს თავისი მიზანი, მიზეზი, ხო? თუ ჩვენ სიზმარს ხედავთ ნეგატიურს ვიღაც ადამიანს, ჩვენთვის ახლობელ ადამიანს, ვისაც უნდა გავაფრთხილოთ, ვუთხრათ, რა თქმა უნდა, უნდა ვუთხრათ. უნდა გავაფრთხილოთ, კი. მაგრამ რა არ მიყვარს, აი, სიზმარში გნახე მეზობელი თალიკო. აი, რომელიც არ გეხება, წესით რომელსაც არ უნდა უთხრა. აი, ამ შემთხვევაში ძალიან ნაკლებად უნდა გავაზიაროთ ჩვენი სიზმრები. თუ კარგი დაგვესიზმრება, განსაკუთრებით მაშინ, რომ რაღაცა არ დავიცალოთ და ჩვენში დავიტოვოთ ის კარგი, სანამ ახდება და შემდეგ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, ესე იგი, და სხვასთანაც გავაზიაროთ უკვე ის მომხდარი. იცით რა, არსებობს ესეთი მიმართულება, ქვია ენერგეტიკული სწორი აღქმა სამყაროსი და ემოციური ჰარმონიზაცია. ენერგეტიკულიც, ხო? თუ ჩვენ სწორად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, აი, ენერგო ვამპირმა შეგჭამათ, ხო? ზოგს უფროსი ყავს, ზოგს მოადგილე, ზოგს თანამშრომელი, ზოგს ოჯახში ყავს, ზოგს პარტნიორი ყავს და შეიძლება მეუღლე არის, ხო? შეიძლება შვილები. ჩვენს ირგვლივ ესეთი ენერგო ვამპირები ნეგატიური თვალით, განწყობით, გულით, გონებით, ცნობიერით, ძრახვით, ზაკვით და უსრულებლად შეგვიძლია ძალიან ბევრია. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, როგორ დავიცვათ მათგან თავი. მათ შეიძლება არც უნდათ რომ დაგაზიანოთ, იმდენად უყვარდეთ, მაგრამ ნუ ეს ცუდად აისახებოდეს ჩვენზე. აი, ამიტომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმაზე, როგორ შეიძლება თავი დავიცოთ მსგავსი ზემოქმედებისგან. აი, როგორ? ეს სამაჯური პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, მადლობა და მე უკვე დაცოლი ვარ დღევანდელი დღიდან. კი, და ჩვენ მე ყველა ადამიანს პირველ რიგში ვისაც რასაც ურჩევ, ეს არის დაცვის გაძლიერება, ეს არის დავიცვათ ის, რაც გვაქვს მაინც ჯერ, სანამ გაუზრდით იმას, იმ წარმატებას, რაც გჭირდება, რომ ვთქვათ მოვიზიდოთ. ნახეთ, როგორ ხდება ამის შეგრძნება? უცებ ემოცია დაკარგე, განწყობა, ბუნება, იყავი კარგ ხასიათზე და მოულოდნელად უცებ. აი, გინდა რაღაცის გაკეთება და ვერ აკეთებ. გინდა რომ აი ხა ადგევ, დაალაგო სახლი, მაგრამ ვერ. მოვიდა აგრესიული ენერგიით, მაგრამ როცა აგრესიით მოდის პარტნიორი, ხო? თუ თვითონ მერე კარგად ხდება, ეს არის ენერგოვამპირის ნიშანი. და არა ის, რომ ჩუბობ და ორივე ცუდად ხართ, ეს არა.
თუ მე თვითონ კარგად გრძნობს თავს სავსე აბსოლუტ და ორივე თუ ბედნიერები ვართ, ესე იგი არ ნორმალური. კარგად ვართ. კონფლიქტური ურთიერთობები ყოველთვის ცუდი არ არის. არის ურთიერთობები, მე ვთქვი რომ ვიკულა ურთიერთობებს, კონფლიქტი ურთიერთობას უკეთებს რესტარტს, განახლებას. თუ ურთიერთობაში შეთანხმებულად ვიცით როდის უნდა კონდეს კონფლიქტი, გაუმართავთ ურთიერთობას საოცრად. მე მქონდა ჩემს პარტნიორთან ესეთი შეთანხმება, როცა მივხვდები რომ რაღაცა ემოციურად გინდა რომ ამოიღო, გამოიტანო შენგან, შევთანხმდეთ, ნახევარი საათი ვჩხუბობთ. მე ვეხუტებით ერთმანეთს, იმიტომ რომ ეს უნდა დამთავრდეს, ხო? იცით რა არის? დედაჩემთან, მამასთან, ასე შემდეგ, უნდა ვისწავლოთ სწორი კომუნიკაცია, ხო? თუ სწორი კომუნიკაცია, ყველაფერი შენს ირგვლივ ისე ლაგდება. ყველაფერი დალაგდება, როგორც შეგვინდა, ესე იგი. ისე ლაგდება, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს სადმე პრობლემა მაპონინე, რომ დავწყობ. თუ რაღაცა ცოტა მაინ წავიჩხუბ ვინმესთან. ჩხუბი აუცილებელია და არის ადამიანების კატეგორია, რომელზეც კონფლიქტი მოქმედებს წარმატებით. და მე რო არ მიყვარს, აი მაგალითად მე არ მიყვარს ჩხუბი, მე მირჩევნია, რომ უკომენტარო დავტოვო სიტუაცია, ის რაღაცა რო ვეჩხუბა, რაღაცა ცუდი უთხრა, მირჩე უბრალოდ რო გავეცალო იმ ადამიანს, ან იმ ურთიერთობებს. მე მყავს ერთი მეგობარი, რომელიც ესე ამბობს ხოლმე, რომ არ გამომივა არ გამომივა რაღაცა. ცოტა შეიძლება მეც მაქვს ხომ ეგეთ მომენტები, კი რომ ვერ შევძლებ, აი მერიდება. ხო, წლების წინ მე მივხვდი მის პრობლემას და როცა იწყებს ამას, არ გამოგივა. რას ქვია არ გამომივა? და საწინააღმდეგო პასუხო. ხო, რას ქვია არ გამომივა? ვერ შეძლებ. რას ქვია ვერ შეძლებ? და შეძლებ. შეძლებს. ანუ არის ადამიანები, რომელიც ფსიქოემოციური განსაკუთრებით სექტემბრის შემდეგ დაბადებული ადამიანები, ესე ვთქვათ, თებერვლამდე არიან აი ამ ფსიქოტიპით. თებერვლიდან სექტემბრამდე შესაბამისად, ხო, არიან უფრო პოზიტივისკენ. ცივ პერიოდში დაბადე უფრო, ესე ვთქვათ, გართულებისკენ დეტალიზაცია. აი თუ მაგალითად მაისის ადამიანი იფიქრებს იმაზე, რომ ვიღაცა მჭირდება, რომ ეს საქმე გამოვიდეს, ვიპოვო ადამიანი სექტემბერში იპოვეს, მე როგორ შევძლო და ვიმიშლის ხელს. ხო, იანვარში დაბადებულები? იანვარში დაბადებული ადამიანები არის ძალა საყრდენი. თუ იანვარში დაბადებულმა ადამიანმა რაღაც აღიქვა, რაღაც გაიგო, არის ძალიან სანდო, ძალიან საჭირო. მე მიყვარს იანვარში დაბადებული ადამიანები ორი მიზეზით. იმიტომ რომ შეგელია ინდო ყველაფერი და აუცილებლად იქნება სანდო, მაგრამ მათ ჭირდებათ სწორი დაცვა. აი უჭირთ მოქნილობა და უჭირთ ის, რომ წინ წავიდნენ დაუსრულებლად. აქვთ ამ ხელა პოტენციალი და იყენებენ კომფორტის ზონას. კი. თუ განსაკუთრებით მათ აქვთ მიდრეკილება დაფრკოლებებისკენ, იმიტომ რომ ეს დაფრკოლება თითქოს მათ აძლიერებს, თუ ესეთ პრობლემები ცხოვრებაში ბევრია, მაგ შემთხვევაში უფრო ეს სპექტრი პატარა რჩება განვითარების. სანამ SMS-ებს. თუმცა განსხვავდება იანვარში დაბადებული ადამიანების კატეგორია. 15-ამდე 24 ვარ მე. ხო, 15-ამდე და 15-ის შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია გარკვეულად მივყვეთ კონკრეტულ დღეებსაც შემდეგში, რომ ნახოთ რა. კი, აუცილებლად, აუცილებლად და რამოდენიმე SMS-ი სასიყვარულო ჰოროსკოპთან დაკავშირებით გამოიგზავნა და ალბათ შემდეგ გადაცემაში დაუთმობთ, ხო, უკვე ამ ინფორმაციას. თუ შეგვიძლია ხა მოკლედ მივაწოდოთ. მოკლედ შეგვიძლია მივაწოდოთ. ზოდიაქოს ნიშნებს, ვისთვის როგორი სასიყვარულო წელი იქნება 2022. 14 თებერვალი მოდის, ხო? ხო, ორშაბათს. ადამიანებს უნდათ რომ ერთმანეთი გაახარონ. მოდით ესეთი ტრადიცია გავაკეთოთ, რომ არა მარტო შეყვარებულებს, არა მარტო იმ ადამიანებს, ვინც ჩვენს გულს იკავებენ, ხო, მეორე ნახევარს, ანუ ყველას გაუკეთოთ საჩუქრები. მამაკაცებმა ყველა ქალბატონებს და ქალბატონებმა ყველა მამაკაცებს. სიყვარული არის საერთო. სიყვარული აერთიანებს, ხო? თუ თქვენ აი ამ დღეს გაუკეთებ 12 ადამიანს, ისეთ საჩუქარს, რომელიც გაუხარდება, თქვენ აუცილებლად იპოვით თქვენს მეორე
ნახევარს. თუ ყავს და თუ ყავს? თუ ყავს ამ შემთხვევაში. კალამზე გქონდა ჩვენ საუბარი, ანუ შეგვიძლია რომ აჩქარო. კალამი. ნახეთ, საჩუქარს რა მნიშვნელობა აქვს? საჩუქარი არის სიმბოლურად ნივთი, რომელიც ატარებს მეხსიერებას და შენ თუ მას აჩუქებ, რომ შენ ეს ნივთი, ჩემო საყვარელო ძვირფასო გაგაძლიერებს, მოგიტანს ულევს სიყვარულს, მოგიტანს წარმატებას ყველა მიმართულებით, ჯანმრთელობას ყველა მიმართულებით, ფსიქოლოგიურ ემოციურს შენ შეძლებ ყველაფერს, აღდექი დიდებულო და გააკეთე დიდებული საქმეები და ამას აჩუქებ, რა თქმა უნდა ეს ნივთი მოქმედებს და მნიშვნელობა რა აქვს, რა არის ეს? თავარია კოდირება, სიტყვა, თავარია ძალა, რომელიც ჩაიდება ამ ნივთში და ხელით, რომლითაც და გულით შეაბავთებ. თუ თქვენ გინდათ, რომ თქვენი ირგვლივ ადამიანები გაახაროთ, აჩუქეთ და ჩაუფიქრეთ. შემდეგი გახლავთ ხათუნა, ფინანსები და ზოგადი მაინტერესებსო, 2/11/1971 წელს დაბადებული. Facebook-იდანაც ვკითხულობთ მოკლედ, თორემ ბევრი SMS-ები გვაქვს. აი ამ წელს ხათუნას ბედისწერა არის მის ხელში. ნახეთ როგორ არის ძალიან მოქნილი ენერგია. მე-6 თვემდე მისთვის არის რთული პერიოდები, იმ კუთხით რომ უნდა დაამტკიცოს, უნდა შეძლოს, უნდა გადახარშოს წარსულის ენერგიები, განთავისუფლდეს იმ ყველაფერსგან, რაც მას ხელს უშლის, ხოლო მე-6 თვის შემდეგ უკვე პოზიტიური პერიოდი მის ცხოვრებაში იწყება. მე ვფიქრობ შემდეგ ამბავს, რომ მე-6 თვეს უნდა ერიდოს, იმიტომ რომ რთულია, დანარჩენი პერიოდი მისთვის არის პოზიტიური და ყველაფერი შეძლებს, რაც მას სურს, თუ კონკრეტულად შეძლებს განთავისუფლდეს იმ სიმძიმისგან, რაც ეხა მის ცხოვრებაში ხდება, იმიტომ რომ ცოტა თვალები დამიმძიმდა, მის ენერგიას ოცა ვუყურებთ. ანუ ეს ხედავთ, ესე იგი მის ენერგიას გრძნობთ, უფრო სწორად. ყველას ენერგიას გრძნობ, ვის დაბადების წელს. Значит, ვიწერ თან დაბადების წელს. რა თქმა უნდა. შემდეგი გახლავთ ირმა 21/08/1984. შეგიძლიათ რომ მომწეროთ, ძალიან გთხოვთ, არ ვარ საქართველოში და არც იმის ფუფუნება მაქვს, მოგისმინოთ. მაშინ შემდეგ შეგვიძლია გავცეთ პასუხი და გავაგზავნოთ ფაიბერზე საპასუხოდ, რადგან ვერ ახერხებს ეს ადამიანი მოსმენას, უბრალოდ იცოდა, ესე იგი დაანონსებული რომ იყო, რომ 5-ზე ვიწყებდით გადაცემას და სწორედ ამიტომაც მოგწერა. მოდით Facebook-დან ამოვიკითხოთ კიდევ. ბევრი SMS-ია. ჯანმრთელობის საკითხი მაინტერესებს. 25/11/60/61 წლის მზია. დიდი მადლობაო. შეხსართა სისტემა ემოციური მდგომარეობას მიაქციოთ ყურადღება. ჰორმონალური სისტემა, ეს სისხლსართვა სისტემა და ჰორმონალური სისტემა არის მოწესრიგებული. Შემდეგი გახლავთ ჩორენა 15/08/1972 ფინანსები აინტერესებს. წარმატების კოდი მის დაბადების თარიღში არის. ეხლა აგვისტოს პერიოდამდე აქვს წარმატებული ენერგია ჩართული, ამიტომ გამოიყენოს მაქსიმალურად შესაძლებლობები. კიდევ რამოდენიმე ამოვიკითხოთ და შემდეგ იქნებ ორ რადიო მსმენელს მივცეთ საშუალება იმისა, რომ პირდაპირ ეთერში შემოგწანდეს, სანამ დავასრულებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემას. 15/11/1965 ჯანმრთელობა მაინტერესებსო, თამარ კიკალიშვილი გურგენიძე. ნახოთ რა თუ მაქვსო ამ ადამიანს აინტერესებს ჯანმრთელობა.
ჩაკეტილი სისტემა აქვს დაბადების თარიღში, შესაბამისად ხო, მოსასწოცო ენერგია არ არის პოზიტიური, ამიტომაც ჯანმრთელობას უნდა გაუფრთხილდეს. კონკრეტულად რა დარღვევა არ შემელია თქვა, მაგრამ აქვს ორგანოების არახარმონიული ამბები. მოდი კიდევ ერთ SMS ამოვიკითხავ და შემდეგ სატელეფონო ზარს ვუპასუხო და ნელ-ნელა უკვე დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. 0801 1991 ელენე 31 წლის ზოგადი. ელენეს აქვს განსაკუთრებულად პოზიტიური ენერგია, აქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა და მისი ენერგია იგრძნობა ძალიან კარგად. ამიტომაც აი ამ წელს უნდა გაუფრთხილდეს იმას, რომ მეხუთე, მეოთხე თემისთვის იქნება რთული. დანარჩენი პერიოდი არის პოზიტიური და განსაკუთრებით თავისი ყურადღება უნდა მიმართოს წარმატებისკენ კარიერული კუთხით. ოჯახზე შემდეგ შეუძლია, ანუ იფიქროს ჯერჯერობით კარიერა უფრო, შემდეგი წელი უფრო 2023 უფრო მათთვის კარგია. ნახეთ, ჩვენ როცა ყოველ დაბადების თარიღს გავდივართ, ეს ყველაფერი ჩემთვის არის ენერგეტიკული შეგრძნებები. ამიტომაც ეხლა ეს ყველაფერი დაგროვდა, ანუ ხო ამ ერთ საათს განმავლობაში, ანუ გადის სწრაფად, მაგრამ გადართვა არის ხოლმე რთული. იმიტომ როცა ერთ დაბადების თარიღს ვუყურებთ, ვიკვლევთ, გარკვეული ემოცია მიგიზიდავს, შემდეგ უნდა გადახვედა მეორეს. ამიტომაც ხანდახან ხდება ხოლმე ეს ენერგეტიკული დინამიკა, ესე იცლება. მე ვფიქრობ იმას, რომ ყველა იმ ადამიანს, ვინც თავის დაბადების თარიღს წერს, სურს რომ თავის თავზე გაიგოს რაღაც ახალი, მიიღოს გარკვეული ინფორმაცია, უნდა იყოს ბედნიერი, უნდა რომ შეცვალოს თავის ცხოვრება, აუცილებლად მიაღწევს ამას. იმიტომ რომ ისმის ეს ხმა, იგრძნობა ეს ენერგია და ამ განწყობას ჩვენ ვგრძნობთ. არა მარტო ჩვენ, სამყარო გრძნობს, საინფორმაციო ველი გრძნობს. ამიტომაც სხვა დროსაც. კი, აბარა, სხვა დროსაც. შეგვიძლია პრინციპში, ანუ ესე ლაითად რო ვთქვათ, მაინც დავანოსოთ ის, რომ სამომავლოდ ვფიქრობ, ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებენ ჩვენი არდაიდარდოს მსმენელები ჩვენი ეთერიდან, მსგავს თემატიკაზე, მოხდება მათი დაკვალიანება, ის რომ იპოვონ, ხო, საკუთარი თავი, გაცნობიერება და მათი თავისთავად სრულების ასრულებაც, ხო? აი ამ გზას ხო მად მივყევართ. ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად, რომ ყველა სათითაოდ დავეხმაროთ და ვიცეთ ის ძალა, რომელიც მათ ჭირდებათ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, საოცარი წამყვანი, პოზიტიური და მე გრძნობ თქვენი მსმენელები, როგორ ბედნიერობენ, როცა თქვენს ენერგიას გრძნობენ. კი, ძალიან ბევრი SMS გამოიგზავნა და ჩვენ პრინციპში ძალიან დიდ ნაწილს გავეცით პასუხი და იმ ადამიანის SMS-ები, ვინც გამოაგზავნეს, ყურადღებით გვისმენდნენ, აუცილებლად სამომავლოდ ბედნიერებით ყველა შეკითხვას გავცეთ პასუხი. ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად დასასრულს მიახლოვთ და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ეზოთერიკოსი ანზორ ოდიშარია. მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედით და აუცილებლად გავითვალისწინებთ აი მრჩევებს 21 თებერვალს და 25 თებერვალს. 21 და 25 თებერვალს შეცვალეთ თქვენი ცხოვრება. ჩავიფიქროთ და აგვისრულდება. ჩავიფიქროთ, შეაბითხეს ლენტები და შესაბამისად მიიღეთ ის დადებით ენერგია, რომელიც ესე გჭირდება თქვენ. და იმედი მაქვს ძალიან მალე ამავე ტალღაზე შევხვდებით ერთმანეთს. ანზორ ოდიშარია იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა რომ გვიყურებთ, გვისმენდით და ჩვენთან ერთად იყავით.